რა კითხვებია ბიჭო. გინდა მოისმინო როგორ ვფსამ? ნინო, ზოგადად როცა სამსახურიდან გაგდებენ ყოფილ უფროსთან მიწერა ნორმალური არაა. წაშალე ჩემი ნომერი. ნინო, არ მომკლა ნინო. იცოდით რომ თხებს მართკუთხედი თვალის გუგები აქვთ? გაიოს, ნერვებს ეთამაშები, უკვე გეფიცები. გვაცადე რა, ამ თამაშის გამო დროებით განმელოტდი ხო ხედავ, შემარგე. გინდა მოისმინო როგორ ვფსამ? სასიდე დროსთან საუბარს ასე არ იწყებენ პაატა. იცოდით რომ მტრედები მათემატიკაში ერკვევიან? ელემენტარულ თამაშის წესებში ერკვევი გაიოს? შენი პასუხის დროა, მიდი. ბიჭო, მართლა ერკვევიან მათემატიკაში. ნივთების დათვლა შეუძლიათ, მეტის და ნაკლების გარჩევა. მორჩა. წამოდი წამოეთრი ექიმთან მიმყავხარ. წამო ტბაზე წავიდეთ რა. ექიმთან თქო დროზე.